Bilionu bitlariz gaplangosa da mitusebashi braldebuli maya da guram rcheuli shvelebits inestar patimrobashi rchebian mosamkhle maya shashashoma datsvis mkhari shuamdgomloba mati girausanatsul gatavisuplebis shesakhebar da akmaqopila maya rcheuli shvili mkornalobas chapidzi sakhelobis klinikashi gadis misi advokatis tkmit mdgomareoba sakmaud mdzimia datsvis mkharem sasamartlos braldebuli samedicino istoria tsarudgina tumtsa amimartulebit chekitkhobi aks prokuraturas rogoria maya rcheuli shvili chamtalobis mdgomareoba da rato mar da akmaqopila mosamkhlem shuamdgomloba nika mugbaniani da Sulkhan Elbakidzegi ambobt. Მოსამართლემ მაია შოშიაშვილმა დაცვის მხარის შუამდგომლობა მაია და გურამ რჩეულიშვილების აღკვეთი ღონისძიების შეცვლის თაობაზე არ დააკმაყოფილა და ორივე მათგანი წინასწარ პატიმრობაში დატოვა. მოსამართლემ განმარტა, რომ მაია რჩეულიშვილის სამედიცინო ისტორიის აღქმა გაუჭირდა და განაცხადა, რომ უმჯობესი იქნებოდა დაცვის მხარის წარდგენილი სამედიცინო დოკუმენტები უფრო მარტივად აღქმადი ყოფილიყო. Maya Rcheulishvilis advokati sasamartlos misi datsvis khveshmqopis gatavisuplebis sansot giraus sakhit 50000 lars tavazobda. Mariam Tsutskhridzis ganzkhadebit Rcheulishvilis samedicino dasqnis mikhedvit martskhena filtvis simsimne, gulis ishemiuri daavadeba. Aseve Kuchnatslavis problemebi aks da misi sapatimro datsesebulebashi qopna mis sitsotskhles saptkhes uknis. Asagebat ezera dasqnashi, rom am etapze Maya Rcheulishvili ari zalyan dasustebuli da biopsiis gaketeba ar sheizleba, imitom rom es upro meta da სუსტებდა მის ჯანმრთელობის მდგომარეობას. ამის შესახებ ჩვენ გასაგებად უთხარით მოსამართლეს და დოკუმენტებში წერია, მაგრამ თუ არ უნდა ამის საკითხვა და გაგება და თუ მოექცა ვიღაცების და რაღაცების ზეწოლის და ზემოქმედების ქვეშ, ახლა ამას წინ ჩვენ ვერ აღუდგებული. წარდგენილი დოკუმენტაციის სინამდვილეში ეჭვიეპარება ბრალდების მხარეს. პროკურორი დავით გუმბერიძე აცხადებს, რომ დაცვის მხარის დოკუმენტაცია ექსპერტებთან ერთად პროკურატურამ შეისწავლა. მისი თქმით, წარმოდგენილი დასკვნების მიხედვით, რჩეულიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმებული არ არის. პროკურატურა დამატებით, საჯელახსულების სამედიცინო დაწესებულების დასკვნას ელოდება. რა თქმა უნდა, ჩვენ გადავამოწმეთ ეს ინფორმაცია, კერძოდ ყველა იმ სამედიცინო დაწესებულებიდან გამოვითხოვთ მაია რჩეულიშვილის სამედიცინო დოკუმენტაცია, მოგახსენებთ, რომ ექსპერტებთან გავიარეთ ეს დოკუმენტაცია და აღმოჩნდა, რომ მაია რჩეულიშვილის რაიმე ახალი დაავადება ან მის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმებული არ არის. შესაბამისად, მიგვაჩნია, რომ ეს ხელოვნურად შექმნილი მიზეზი. პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ დღეს კომენტარი არც ჩაფიძის სახელობის კლინიკაში გაკეთებულა, სადაც მაია რჩეულიშვილი მკურნალობას ამდრომდე გადის. პატიმრის მდგომარეობი დღეს ონკოლოგი რევას გაგუა დაინტერესდა. მისი თქმით, მაია რჩეულიშვილის მდგომარეობა მძიმეა. ქალბატონი, მაიას მდგომარეობა მაინც მძიმეა, იმის გამო, რომ აქ არის ლაბარაკი ფილტვის დაავადებაზე, რაც საჭიროებს დამატებით შემდგომ გამოკვლევებს და მკურნალობის გაგრძელებას. სასამართლო პროცესს დღეს თავად დაზარალებულებიც ესწრებოდნენ, რომლებიც მაია რჩეულიშვილის გათავისუფლებას კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან და ვახტანგ რჩეულიშვილისა და რუსუდან კერვალიშვილის დაკავებასაც მოითხოვენ. ყველა ემიგრანტის სახელით ვამბობ. არც ერთი ემიგრანტი არ არის მომხრე, ვისაც მან რჩეულიშვილებთან აქვს ჩადებული ფული და ბინებს ელოდებიან, რომ რჩეულიშვილი გარეთ გამოვიდნენ. ეგ კი არა და კერვალიშვილიც იმის ღირსია, რომ იქ იჯდეს და ყველა ემიგრანტი მაგის მომხრეა, რომ მის გვერდით იყოს და ეხა საქართველოში თუ აღსრულდება სამართალი, ძალიან კარგი იქნება. ჰიპერტონიკი გამხადეს, გული მაგაზე მე ვარესა და მაქვს მე. მასზე ვარესი სამედიცინო დასკვნები მაქვს. მაგათ გამო გავხდი ჰიპერტონიკი, მაგათ გამო დამიავადდა გული და მთელი ორგანიზმი. ჯანმრთელობა შემარკა მაგათ გამო. მასზე ვარესა სამხარაულის დასკვნა მომიტანონ. რომ ცუდათ არის სამხარაულის დასკვნა. სამშენებლო კომპანია ცენტრპოინტის მიერ დაზარალებული 6200-მდე ოჯახია და შეჩერებულია 30-მდე საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა. პროკურატურა კომპანიას 310 მილიონი ამერიკული დოლარის გაფლანგვას ედავება.